რას ნიშნავს არჩევნებამდე 5 თვით ადრე ივანიშვილისთვის სტრატეგიული პარტნიორებისგან ასეთი შეფასება? ბათუ ქუთელია, ატლანტიკური საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი და ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი ელჩია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბათუ. მოგესალმებით. ამ ყვირალა ფრაზებს მიღმა, რომელიც მართლაც ყურში გვხვდება და პირველი ასეთი მწვავე, ჩემი მეხსიერებიდან გამომდინარე, რაც მე მახსოვს, თქვენ უკეთ გემახსოვრებად, ამის იქით რას ნიშნავს ეს დოკუმენტი? გარდა ასეთი ღია ნათქვამი ფრაზისა, რა თქვა ამ დოკუმენტმა ჩვენ? კიდევ ერთხელ საღამოშიდობის მივესალმები ტელემაყურებელს. დოკუმენტი გარდა იმისა, რომ ასეთი ყურის მომჭრელი ფრაზებით არის გაჯერებული, განსაკუთრებით როდესაც ეხება რუსულ ჰიბრიდულ ომს დასავლური დემოკრატიის და ამერიკის ინტერესების წინააღმდეგ, ასევე ასახავს იმ დიდ კონტექსტს, რაც ხდება დღეს აი ამ გლობალურ დაპირისპირებაში. არის ერთმხარეს რუსეთი, რომელიც ამ სისტემის, ჰიბრიდული ომის სისტემის საცეცები არიან სწორედ ოლიგარქები, რომელიც კლასიკური ოლიგარქები აღარ არიან, იმიტომ რომ რეალურად პუტინის ინტერესების გამტარებლები არიან. უბრალოდ შერჩათ ეს ტერმინი 90-ებიდან გამომდინარე, როდესაც მათ ძალიან დიდი ფინანსური რესურსები დააგროვეს ძალიან საეჭვო გზით. შესაბამისად, აი ეს დეოლიგარქიზაციის პროცესი არის ძალიან დიდი, ფართომასშტაბიანი ოპერაცია, ასე ვთქვა, დემოკრატიული სამყაროს მხრიდან. თუ გახსოვთ, ცოტა ხნის წინ თავისუფლების Freedom House-მა გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც წერია, რომ თავისუფლების მასშტაბი შემცირდა მსოფლიოში. ამ შემცირების ერთ-ერთი მიზეზი არის სწორედ სახელმწიფოების მიტაცება გარდამავალ დემოკრატიებში, ან ჰიბრიდულ რეჟიმებში, ან იქ სადაც უფრო მეტი პერსპექტივა იყო, რომ დემოკრატიული სისტემა გაიმარჯვებდა, რეალურად აი ამ საცეცებმა პუტინის სისტემის მოახდინეს სახელმწიფოს მიტაცება და ამიტომაც ეს პასუხი სწორედ აი ამ თავისუფალი სამყაროსი ეს არის საერთო მოსაზრება ყველასი, უკვე კონსენსუსი არის შემდგარი ამაზე, რომ ოლიგარქების ეპოქა უნდა დასრულდეს იმისთვის, რომ თავისუფალმა სამყარომ განაგრძოს აი ეს გაფართოების პროცესი, რამაც უპრეცედენტო დიდხნიანი მშვიდობა მოუტანა ევროპას, ევროატლანტიკურ სივრცეს. ანუ დეოლიგარქიზაცია, ბათუ, ასე მოკლედ შეიძლება შეფასდეს, ეს არის პირველი, რაც ცალსახად იკითხება ამ დოკუმენტისგან. ოლიგარქები არა, იმიტომ რომ მაგალითად პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ისინი არიან პუტინის მოკავშირეები. ასე პირდაპირ წერია. პირდაპირ წერია ბიძინა ივანიშვილის სახელი და გვარი. რას ნიშნავს ეს? ხო, სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ ბიძინა ივანიშვილზე და რას ამბობენ ბიძინა, როგორ მოიაზრება, ან როგორ აღიქმება საერთოდ მისი ქართულ პოლიტიკაში ყოფნა, მნიშვნელოვანია ჩამონათვალი თქვენ შესავალში თქვით იმ ადამიანების, ვის კამპანიაშიც მოხვდა ბიძინა ივანიშვილი, ეს არის ევტუშენკოვი, ეს არის მედვედჩუკი, რომლებსაც უკვე დიდი ხანია აქვთ რეპუტაცია სწორედ აი პუტინის ინტერესების გამხორციელებლის. არა მარტო რაღაც ინდუსტრიული ან ეკონომიკური ბერკეტების მიტაცებით, არამედ პროპაგანდა, დეზინფორმაცია, საინფორმაციო საშუალებებით ანტიდასავლური ინტერესების კულტივაცია. თუ გახსოვთ, ცოტა ხნის წინ იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი კვლევა ატლანტიკური საბჭოსი და შემდეგ ამას კიდევ ბევრი სხვა კვლევებიც მოყვა, როდესაც სამთავრობასთან დაკავშირებული ტროლები საქართველოში ანტიამერიკული და ანტიდასავლური პროპაგანდის გავრცელებით იყვნენ დაკავებული. ანუ ივანიშვილი, რასაც აკეთებს საქართველოში, არ არის რაღაცა აქაური განსაკუთრებული მოდელი. ეს არის ნაწილი აი ამ დიდი ფართომასშტაბიანი დაპირისპირების პუტინის მიერ გამოცხადებული ომი სოფლიო წესებზე დაფუძნებული სოფლიო წესრიგის მიმართ და შესაბამისად უკვე ხედავთ პასუხს. ხოლო რაც შეეხება ივანიშვილის მიმართ ნახმარ ფრაზას, რომ ის აკეთებს დესტაბილიზაციას საქართველოში, ეს არის ძალიან ზუსტი შეფასება, იმიტომ რომ თავარი იარაღი, იმიტომ რომ სხვა მიმართულები წარმატებებს ვერ აღწევს, არაფორმალური მმართველობა წარმოუდგენელია, როგორ უნდა მიაღწიოს, არის საზოგადოების პოლარიზაცია. აი ტროლები, რასაც აკეთებდნენ, ზუსტად ერთ-ერთი იყო საზოგადოების პოლარიზაცია და პოლარიზაცია არის ყველაზე მოკლე ნაბიჯი შემდეგ ქვეყნის დესტაბილიზაციისკენ. დეინსტიტუციური მმართველობა, არაფორმალური მმართველობა, პოლარიზებული საზოგადოება არის ის, რაც უნდა პუტინს იმისთვის, რომ თავისი სტრატეგიული ამოცანები განახორციელოს. ამიტომ ეს ყველაფერი ერთიანობაში ქმნის ამ დასკვნის საფუძველს, რომელსაც მე პირადად აბსოლუტურად ვეთანხმები და თან ეს არ არის რაღაც ცხელგულზე ან უცბად სპონტანურად გაკეთებული შეფასება. ამ კვლევას ეს ჯგუფი, ყველაზე დიდი კონგრესის კოკუსი, ანუ კონგრესმენების ჯგუფი, რომელიც არსებობს ამერიკის წარმომადგენელთა პალატაში, წელიწად ნახევარზე მეტი მუშაობდა ამაზე. ანუ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა დასკვნებზე მესმის, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, რომელსაც აკვირდებოდნენ შედეგი და აი ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში, სხვათა შორის ძალიან ბევრი ეს კონგრესმენი ივანიშვილს და მის გუნდს აძლევდა გაფრთხილებას, რომ
არ დაეშვათ ცდარი ნაბიჯები. ყველა ჯერზე წითელი ხაზია, თუ ამას გულისხმობთ? კი, ბევრი წითელი, უბრალოდ დაანახეს რა იყო წითელი ხაზი, მაგრამ ყველა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ან მოახდინეს რაღაც ისე დაცინო ამ კონგრესმენების, ერთი კონგრესმენის აზრი, ეს არ არის მნიშვნელოვანი, ეს არ არის ადმინისტრაცია და ყოველთვის არასწორად უპასუხეს აი მეგობრულ გზავნილს რომ გამოესწორებინა და ეს ეხა წესით აღარ უნდა გაუკვირდეთ, იმიტომ რომ ლოგიკურად მივიდნენ და მიიღეს წითელი ბარა. დეოლიგარქიზაცია, ბიძინა ივანიშვილი, ამ ორზე ვისაუბრეთ. მიზანი რა შეიძლება იყოს ამერიკელი კონგრესმენების არჩევნებამდე 5 თვეა დარჩენილი. აი ამის მერე რა უნდა იყოს, როცა ქართული ოცნების თავმჯდომარეს ასე პირდაპირ ღიად რუსეთის მოკავშირეს უწოდებ. ამ დოკუმენტის სათაური ზუსტად ასახავს მიზანს და ესეც არის ყველა პოლიტიკოსის მიზანი, განსაკუთრებით ამერიკაში დემოკრატიული სამყაროს წამყვანი სახელმწიფოში, ეს არის ამერიკის ეროვნული ინტერესების დაცვა. აქ არის მეორე საკითხი, ამერიკის ეროვნული და სტრატეგიული ინტერესები 100%-ით ემთხვევა საქართველოს სტრატეგიულ ინტერესებს ჩვენ რეგიონში და ქვეყნის დემოკრატიზაციას. შესაბამისად, ამერიკელებისთვის, ამერიკელი კონგრესმენებისთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს იყოს წარმატებული დემოკრატია. იმისთვის, რომ საქართველოს იყოს წარმატებული დემოკრატია, ბუნებრივია, მთავარი ტესტი არის ის, რომ ხელისუფლების აიხა ამ საარჩევნო წელს საარჩევნო კამპანიას და შემდეგ არჩევნებიც ჩატარდეს სამართლიანად, წესიერად და გამჭვირვალედ. მაგრამ ეს ვერ მოხდება, თუ იქნება პოლიტიკური პატიმრები, თუ 8 მარტის ხელშეკრულება დარჩება შეუსრულებელი, ამაზეც მიუთითეს ცოტა ხნის წინ, მაგრამ ქართული ოცნება რატომღაც შეეცადა წაეყრუებინა ამისთვის, თუ გიორგი რურვა დარჩება ციხეში, ესე იგი არასრულებენ ამ ვალდებულებას, რაც ავტომატურად ნიშნავს არა მარტო თავისი პოლიტიკური ოპონენტების ისევ ჟარგონი და ან დამკვიდრება და გადაგდებას, არამედ საერთაშორისო პარტნიორების ვისი მედიატორობითაც ესწრება და გადაგდება. ამიტომაც აქ არის საუბარი ამერიკის ინტერესებზე, ამერიკის სტრატეგიულ ინტერესებზე რეგიონში, რომელზეც პირდაპირ არის მიბმული ჩვენი კეთილდღეობა და ჩვენი უსაფრთხოება. და აქედან გამომდინარე უკვე ნათელი არის, რომ ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ინტერესები 180 გრადუსით სხვა მხარეს არის, ვიდრე ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები და მე მგონი ეს რაღაც ფროიდისეული წამოწდენა იყო, როდესაც თქვეს, რომ ქვეყნის სუვერენიტეტის და მის რა ქვია, ერთადერთი გარანტი არის ბიძინა ივანიშვილი. ამაზე დიდი აბსურდი თან იუსტიციის მინისტრის პირიდან გაჟღერებული წარმოუდგენელი არის, მაგრამ ეს არის რეალურად. ისინი ასე ხედავენ. ეს მაამებლობა და ლოიალობა ერთი ადამიანის მიმართ, რომელიც მათ პირადად უხდის ფულს და სწორედ ამიტომ ყველაფერზე არიან მზად, რეალურად ანგრევს ჩვენ სახელმწიფოს და საქართველოს სახელმწიფოს დაანგრევა არის პუტინის სტრატეგიული ინტერესების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა. არა იმიტომ, რომ საქართველოს და ეს 5 მილიონი 3.4 მილიონი ქართველი, რომელიც თავისუფლებისთვის იბრძვის და ევროპული ინტეგრაცია უნდა არის მნიშვნელოვანი. არამედ უფრო მეტია, ხშირად ვამბობ, საქართველოს უფრო მეტია ვიდრე საქართველოს, იმიტომ რომ ეს შექმნის პრეცედენტს, რომ აი ამ თავისუფლების ფრონტის ხაზზე პუტინმა გაიმარჯვა. საქართველოს უკან დაიხია, ამერიკა მიატოვა თავისი სტრატეგიული მოკავშირეები და პუტინმა გაიმარჯვა და ეს არ მოხდება და სწორედ აი ეს გზავნილი არის ამისი მკაფიო წითელი ხაზი, რომ ამერიკა არ მიატოვებს საქართველოს, ამერიკა თავის სტრატეგიულ ინტერესებს არ მიატოვებს პირველ რიგში და ბუნებრივია ჩვენს ამ ქვეყნის მოსახლეობამ ჩვენი სათქმელი უნდა ვთქვათ ამ პროცესში. არგუმენტი თქვენ იუსტიციის მინისტრის კომენტარი უკვე ახსენეთ, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადებაც იყო გია ვოლსკის შეფასება. ყველას კომენტარი მოვისმენთ დღეს ჩვენ და შეფასების პათოსი იყო ასეთი, რომ ეს არის დაბალი დონის დოკუმენტი და ლობისტებისთვის ფულის გადახდის შედეგად ჩაწერილია ეს ფრაზა ივანიშვილის შესახებ. იქ რა სიტყვით პასუხობთ? ხო, რატომღაც ამ ადამიანებს ყველაფერი გონიათ, რომ ფულის გადახდით კეთდება, როგორც ჩანს თვითონ ასე ოპერირებენ და ასე იღებენ გადაწყვეტილებებს. ხოლო ძალიან დიდი არმია არის ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ქვეყნის გარეთ, ვისთვისაც თავისი ქვეყნის ინტერესები, ფასეულობები და ზოგადად ბოროტთან ბრძოლა არის ამოსავალი წერტილი. ამერიკა დიდი ხანია ამას ამტკიცებს და საქართველოშიც მათ შორის, სწორედ რუსეთის შეკავების ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ეს ფასეულობითი პრინციპების ნაწილი. ასე რომ ის როგორც თვითონ უყურებენ სამყაროს ფულს, ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ აი ამ ასე ვთქვათ ურთიერთობაში ნუგარევენ. რეალურად ეს არის სტრატეგიული სახელმწიფო ინტერესების თანხვედრა და ამ თანხვედრას ძალიან დიდი ხანი ვაშენებდით ის ადამიანები, ვინც ამ პროცესში ვიყავით საქართველოს მხრიდან ჩართული და ასევე ის ადამიანები, ვინც ამერიკის მხრიდან და ჯო ვილსონი ერთ-ერთი კონგრესმენი იყო, რომელიც ყველაზე აქტიურად იყო საქართველოსთან მეგობრობის პროცესში ჩართული.
თვითონ ქართული ოცნების მინისტრები ხდებოდნენ და დიდ მადლობას უხდიდნენ ნატოში გაწევრიანებაზე, ერთ-ერთი ყველაზე საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე ყველაზე აქტიური მხარდაჭერი ადამიანი იყო, მათ შორის ერთ-ერთი ადამიანი იყო, რომელიც ასევე საქართველოსთვის თავისუფალი ვაჭრობის მინიჭებას ითხოვდა და არემ რო დაუბრუნდეთ აი ამ დოკუმენტში ერთ-ერთი კომპონენტი არის თავისუფალი ვაჭრობა, სადაც აქვს ამერიკას და პოტენციურად სადაც უნდა გქონდეს. ზოგადად რესპუბლიკელების კონსერვატიული დღის წესრიგის ნაწილი არის თავისუფალი ვაჭრობის გავრცელება და ჩვენ ქართული ოცნების მხრიდანაც გვესმოდა რომ აი ეს თავისუფალ ვაჭრობაზე საუბარი, რომელიც დაიწყო 2011 წლიდან ყველაზე აქტიურად, მათი დღის წესრიგის ნაწილი არის. თუ აქტიურად მუშაობდნენ ამ კონგრესმენებთან, იქ მაინც რატო არ მოხდა საქართველოს პოზიტიურ ნაწილში და აღნიშნული ყოფილიყო, რომ თქვა თავისუფალ ვაჭრობაზე საუბრობენ ჩვენს პარტნიორებთან. მაგრამ ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ არაფერზე არ საუბრობენ, ძირითადად მიდიან და აბრალებენ, რომ ესა ოპოზიცია იტყუება და მეტი სხვა არგუმენტი არ გააჩნიათ. იმიტომ რომ იმისთვის, რომ ეს სტრატეგიულ პარტნიორობას რაღაც ახალი თავისი კომპონენტი შეძინო, თითითიძე არ დაუკარებია. ბათუ, და აი შემდგომ რა უნდა იყოს პროცედურულად სანქციების დაწესება, ძალიან შორეული თემა იყო თითქოს, მაგრამ აი ამ განცხადებამ მოაახლოვა ივანიშვილისთვის სანქციების დაანონსება. სახელმწიფო დეპარტამენტს მიმართავენ სიის გაფართოების თაობაზე, კონკრეტულ სახელდაგვარებსაც ახსენებენ, ასახელებენ, შემდგომ რა უნდა იყოს? მას შემდეგ რაც ზოგადად გაჩნდა სანქციებზე საუბარი, წელიწადზე თითქმის წელიწადი გავიდა, როცა ღია დაიწყო. Wall Street Journal-მა დაწერა, Bloomberg-ში იყო ამაზე საუბარი და თავიდანვე ვამბობდით, რომ ეს არის პროცესი, რომელსაც თავისი ეტაპები აქვს. ჯერ დგება ამაზე კონსენსუსი, აი სწორედ ეს მოკვლევა ერთწლიანი დაკვირვება პროცესზე. ნაჩქარევად ესეთი გადაწყვეტილებები არ მიიღება. იმიტომ რომ სანქციების რამოდენიმე ძირითადი პრინციპი აქვს, რა პრინციპით იღებენ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი არის, რომ ის, ვისაც სამართლიანად ეკუთვნის სანქციები, ამის კოლატერალური ზიანი არ იყოს სტრატეგიული ინტერესები ამერიკის ან ამერიკის პარტნიორების ინტერესები. სწორედ აქ გადის ზღვარი, რომ ამ სანქციებმა არ უნდა დააზიანოს საქართველოს. ივანიშვილს დაუწესონ, მაგრამ არ დაზიანდეს საქართველოს. ამიტომ ეს თავისი, ასე ვთქვათ, რიტმით მიდის, მაგრამ აი ამ გზაზე შანსები იმისთვის, რომ ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ სწორი ნაბიჯები გადადგა, სულ უფრო და უფრო მცირდება და ბოლოს ეს შანსები დავიდა 2 მარტივ კონკრეტულ აი ეხლა ამ ეტაპზე და ჩემი რჩევა იქნება, მაგრამ ერთი გამოვუშვან გიორგი რურუა, პოლიტპატიმარი და მეორე ჩაატარონ საარჩევნო პროცესი და არჩევნებით ყოველგვარი ძალადობის ან რაიმე დარღვევებისა, რომელიც საკმაოდ დახვეწეს და საპრეზიდენტო არჩევნებიც ამისი შედეგი იყო. ეს ორი კომპონენტი მისცემს მათ შანსს, რომ პოლიტიკურ ველში დაბრუნდნენ, თავიანთი პოლიტიკური მომავალი შეინარჩუნონ და რაც თავარია, ქვეყანა არ გადაიჩეხოს ურსულში, რასაც ქვია სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან ერთად გაერთიანება. დიდი მადლობა, ბათუ ქუთელიას უსმენდით ჩვენს ეთერში.